გამარჯობათ მეგობრებო. მინდა ნუ ბევრს ნადირობა გიყვართ გამერჩებით. ბევრს ლაშქრობაში სიარული გიყვართ, ნუ ბევრი რამეც იცით, მაგრამ ნუ დამწევა ზოგმა იცი ზოგმა არის, მაგრამ ყველა ვარიანტში აი ამ ვიდეოს შეწერა მინდა. იარაღს არ შეეხება, ლაშქრობა შეეხება და თქვენი საუკეთესო მეგობარი რა გახდება ან რაც არის, აი მაგისი ჩვენება მინდა. არის აი ესეთი რაღაცა. იმედია ჩანს. წინ. როგორც ხერხა ძალიან მოსახერხებელი არის. კრივია. ამას კიდევ აქ ესეთი ვარიანტი, ანუ გირჩევთ რომ თან კონდეთ არალონი. ესეც ადვილად კომპაქტური ხდება. თუ ესეთი რამე არ აგა, შეგიძლიათ ამაზე დაწვით, ან ორივე კონდეთ. ძალიან მოსახერხებელია რა. ამაზე ან თავში შემოიდეს, ან გაშლით. უფრო რბილად რო იწვეთ. და თუ კომფორტი გიყვართ, აი ესეთი რაღაცა. საძილი ტომარა. ესე ძალიან ადვილად იხსნება, იქიდან დაუდგები. საწოლი მზად არის. ნუ ერთს გეტყვითოთ, ბუნებაში თუ დაძინება გადაწყვიტეთ, აუცილებლად კონდეთ სახეზე ბადე გაკეთებული და ხელებზე. ანუ ტყეში ან ბუნებაში მინდორში თუ დაიძინებთ, ჩათვალეთ რომ იქნებით კოღუების სადილი და 1000 ხოჭო და რაღაცა დაძრება იქ. ამიტომ ესენი დაიფარეთ. საძილე ტომრები ორნაირი, ერთად კლასიკური, ანუ აი აქედა რო იხსნება, არის კიდე გვერდიდა რო იხსნება და შეგიძლიათ მე როგორც საბანი გვერდიდან დაიფარო. ეგ უკვე თქვენზეა დამოკიდებული. გვერდიდან დაფარება იმით არის კარგი, რომ შეგიძლიათ წაიფარო და რაღაცან ჰაერი შემოდიოდეს, მაგრამ ამაში თუ ჩაწეკით, ზაფხულში მოუხერხებელი, იმიტომ თუ ჩაწეკით, ან სულ ღია უნდა ქონდეთ, ან უნდა დაკეტეთ. და თუ დაკეტავთ კიდე ცხელად. Ну, ყველა ვარიანტში მე რაც მქონია და რაც მძინებია ესეთ რაღაცეებში, ჯობია რომ გვერდიდან იხსნებოდეს თუ ზაფხულია და თუ ზამთარია, ზემოდან იხსნებოდეს. წონა თქვი, წონა.
სუბუქია ძალიან ეს თვითონ ადული სატარებელია ბუმბულივით არის მართალია სამწის უფრო ძიმია რაღია საწოლი მაგრამ ნუ რეკომენდაციას ვაი ამას შეხედეთ სალ თითის მიჭირებს აი წონასთან რას არის აგრეთქა თითირ კინის არა მაქვს არც მე არა ვარ ყარამაყანთელი აი სალ თითით მიჭირავს შოული ну ალბათ იქნება 1 4 5 კილო ანუ სატარებლათაც ადვილი აი ეს მიდოდა მეთქვა იმასთან დაკავშირებით რას ქვია ბუნებაში გასვლას ღამე დარჩენას და დასვენებას სულ კარგად ბრძანდებოდა